ჩვენი ორგანიზაციის შეფასებით უკვე იცით, რომ საუბრობთ ძალიან დიდი ხანია სახელმწიფოს პასუხისმგებლობაზე, რომ თავად საზღვრავდეს აი ამ სტანდარტს, უნდა ინიჯნებოდეს თუ არა სამოსახლო არეალები მოპოვების არეალიდან, თუ უბრალოდ მოპოვება უნდა იზღუდებოდეს არეალებში, სადაც დღეს წიაღისეულის მოპოვების ლიცენზია გაცემული და ამის უფლება კომპანიას აქვს. მოსახლეობის მთავარი მოთხოვნა უკავშირდებოდა იმას, რომ მომხდარიყო მათი სრულყოფილი დაკმაყოფილება ღირსეული საცხოვრის სათანადო გარემოს აღდგენის კუთხით. და აქ უკვე იმ ეტაპამდეა წიაღის მოპოვება მისული და იმ ვითარებამდეა სოფელი მისული, რომ იგულისხმებოდა განსახლება. მოსახლეობა შესაბამისად ითხოვდა არა არსებული წესით, ასე ვთქვათ, ზიანის შეფასებას, სადაც კომპანია მოდიოდა და აფასებდა თავისი აუდიტის მიხედვით ქონებაზე მიყენებულ ზიანს, არამედ მოსახლეობისთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ შეფასებულიყო სრულყოფილად სამოსახლო არეალების განადგურების ფასიც, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ იქ ცხოვრება უკვე არის შეუძლებელი. იმ ოჯახების, უფრო მარტივად რომ ვთქვათ, ანუ იმ ოჯახების შემთხვევაში, სადაც შეიძლება ქონებას ქონოდა რაიმე მზარი, უბრალოდ დათვლისას, კომპენსაციის ოდენობისას დათვლისას შეფასებოდა მხოლოდ იმ ეტაპისთვის მიყენებული ზიანის ოდენობა და სამომავლოდ გამორიცხული იქნებოდა რაიმე ტიპის პრეტენზიის წაყენების შესაძლებლობა, თუ ეს ზიანის მიყენება გაგრძელდებოდა. იცით, რომ მოპოვების საქმიანობა გრძელდება და მოსახლისთვის ეს ერთჯერადი, მით უმეტეს არასრულფასოვანი დაკმაყოფილება კომპენსაციით არ იცვლებოდა საკმარისად. დიდხნიანმა პროტესტმა გამოიღო ის შედეგი, რომ კომპანია ნელ-ნელა კანხდებოდა იმას, რომ ზიანის შეფასება, ქონებაზე ზიანის შეფასება არ მომხდარიყო მხოლოდ ვიწრო განმარტებებით, ასე ვთქვათ, მხოლოდ ცირედი დაზიანებების შეფასებით, ასე ვთქვათ, და მე მარცხენი მე არ მომხდარიყო ის ინფორმაცია, რაზე შეთანხმდნენ, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ მოსახლეობაც მაყოფილია მიღწეული შეთანხმებით, შემიძლია დავასკვნა, რომ აქ შეფასებული იქნება სრულყოფილად ამ მოსახლეობის შემთხვევაში ფონების ჩანაცვლებითი ღირებულებაც, როგორც ამას კომპანია ამბობდა, რაც იმას ნიშნავს, რომ სრულად შეფასდება ჭიანი სამოსახლო არეალისთვის, მათი სამოსახლო კერძო ქონების არეალში მოქცეული სიკეთეების ღირებულებაც. დიახ, თათული, კონკრეტულად შეთანხმებაზე და ამ დეტალებზე აუცილებლად კვლავ ვკითხავთ, უბრალოდ თქვენც აღნიშნეთ და მეც დავაზუსტებ, რომ ჭიათურის სოფელ შუქრუთის მაღაროებში დასაქმებულების პროტესტი არ იყო, ეს იყო შუქრუთში მაცხოვრებელთა პროტესტი, რომელთა ქონებასაც, სახლებსაც ზიანი მიადგათ, როდესაც მადნის მოპოვების პროცესების პარალელურად. თათული, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და დეტალია მოლაპარაკებების პროცესი, როდის დაიწყო, რადგანაც როგორც ვიცით, პროტესტის უკიდურეს ფორმას, შიმშილობას მიმართეს შუქრუთის მკვიდრებმა და ეს პერიოდი გაგრძელდა 30 დღის განმავლობაში. შესაბამისად საინტერესოა კონკრეტულად, თუ კი გაქვთ ინფორმაცია, სხვადასხვა ინტერვიუში შუქრუთელებმა აღნიშნეს, რომ სწორედ ბოლო 3 დღის განმავლობაში დაიწყო იმ დეტალებზე შეთანხმება და მოლაპარაკება, რომელსაც აღნიშნავენ და რა შეთანხმებაზეც, ასე ვთქვათ, შეთანხმდნენ. შესაბამისად საინტერესოა, თუ გაქვთ ინფორმაცია, მანამდე რამდენად იყო მოლაპარაკებების კომუნიკაციის მცდელობები, ასე ვთქვათ, და ასევე სახელმწიფოს მხრიდან ინტერესი. გულისხმობ, რომელი სამინისტრო იყო სასურველი, რომ ჩართულიყვნენ ამბის მოგვარების გადაჭრის პრობლემებში, რომელი სახელმწიფო უწყებები და რამდენად იყო მსგავსი დაინტერესება სახელმწიფოს მხრიდან?
დიახ, პირველ რიგში ეს უნდა ითქვას, რომ კომპანიის მხრიდან ზიანის ანაზღაურების პირობების მოლაპარაკება იყო მათი ცალმხრივი ინიციატივებიდან. ფაქტობრივად ეს ადამიანები საუბრობენ იმაზე, რომ თუ პროტესტა არ განაცხადებდნენ ხოლმე, მათ არ ეკუთვნოდათ, აღერღებულობდნენ კომპენსაციებს. შემდეგ რაც მოხდა იყო ის, რომ კომპანიამ გადაწყვიტა მემორანდუმი გაეფორმებინა მთლიან სოფლის მოსახლეობას, რაც კოლექტიური შეთანხმება გაეფორმებინა, რომელიც ძალიან ბუნდოვანი შინაარსის სამართლებრივი დოკუმენტია და ამბობს, რომ ვთქვათ, ამ შეთანხმების საფუძველზე ყველას თანხმობა გააჩნდა იქ მოპოვების საქმიანობის გაგრძელების შესახებაც და ზიანის კომპენსირების წესის შესახებაც იყო შეთანხმება. ამის მიუხედავად, ესე იგი, იცით, რომ უკმაყოფილება იყო მოსახლეობაში, როგორც კომპენსაციის წესთან დაკავშირებით ზიანის გამძობითად მიყენების შესახებ. ამიტომ, რაც მთავარი მოთხოვნა იყო, რომ სახელმწიფო ჩართულიყო, აქ გულისხმობდა იმას, რომ თავი არ უნდა დარჩენილიყო როგორც ორ კერძო სუბიექტ შორის მიმდინარე მოლაპარაკება ქონებაზე მიყენებული ზიანის შესახებ. ანუ აუცილებელი იყო ერთი საკანონმდებლო დონეზე წიაღისეულის მოპოვებით განპირობებული დაზიანებები სხვა შეფასების მატარებელი ყოფილიყო და არა უბრალოდ ერთი მხარის მიერ მეორე მხარეზე ქონებაზე მიყენებული ზიანის შეფასების მატარებელი და მეორე მხრივ აღმასრულებელი ხელი კლავის მიდან მნიშვნელოვანი იყო ჩარეულიყვნენ ისინი უშუალოდ მექანიზმის შემუშავებაში, რა მექანიზმითაც თუ განსახლება დაიგეგმებოდა, თუ კომპენსირება დაიგეგმებოდა და ასე შემდეგ. ბატონო, აი ამ საკითხში დიახ, აი თქვენ ახსენეთ ხო განსახლება, თქვა ადგილის შეცვლა, ხო, თქვა სხვა სივრცეში გადასვლა და მეორე საკითხი ასევე ჯანმრთელობის მდგომარეობაც, ხო, რაზეც ყველაზე ხშირად საუბრობს მოსახლეობა, ჯანმრთელობის თქვა გაუარესებული მდგომარეობა და ისო შეიძლება ფაქტობრივად ერთი სივრციდან, სადაც თქვა კულტურული, ისტორიული, ემოციური კავშირი აქვთ, ეს კავშირები გაწყდეს და გადავინდეს სხვაგან, ხო, აი ამ შემთხვევაში ჯანდაცვის და თქვა სოციალური დაცვის სამინისტრო რამდენად საჭირო იყო, რომ თქვა მათი წარმომადგენლებიც ჩართულიყვნენ ამ პროცესში და არამხოლოდ პირობითად ფინანსთა სამინისტრო თუ სხვა კონკრეტული ორგანოა. ეკონომიკის სამინისტრო იყო დიახცენებული და გარემოს დაცვის სამინისტრო, მაგრამ ჩვენ შევხედავთ განდაცვის და იგივე განსახლების სამინისტრო ხელი მოიხსენე ძალიან მოკლედ, მაგრამ ნამდვილად ქვია სამინისტროს ესეც და მათი როლიც მნიშვნელოვანია და თვითონ ვერ დაინახონ პირველ რიგში ნაწილში, რომ ეს არის სათანადო საცხოვრისის უფლების დარღვევის საკითხი და არამხოლოდ ის რომ და ის ვიტყვი ქონებაზე მიყენებული ერთგვარი ზიანის შესახებ მსჯელობა არის უსამართლო ამ შემთხვევაში. თათული, ბოლოს საუბრობდით რეგიონში არსებული პროტესტების კერაზე, რატომ ვერ იმსახურებს ასე ვთქვათ სათანადო ყურადღებას და რატომ ხდება ესეთი გადაწყვეტილებების მიღება, როგორც არის ხშირად დედაქალაქში დროებით პროტესტის გადმოსვლის ადგილმონათლეობის. ჩვენ ნახეთ ასევე დღე, როდესაც ნამახვან ჰესის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური და გრძელვადიანი პროტესტის აქცია თბილისში დაიგეგმა, ასევე შუქრუთელების მაგალითიც მოვიყვანეთ, შესაბამისად კიდევ ერთხელ რომ დავუბრუნდეთ ამ საკითხს, თქვენ რას უკავშირებთ ყოველივეს? დიახ, როგორც საუბრობდი, იმის გამო რომ ადგილობრივმა და ცენტრალურმა ხელისუფლებამაც იგნორირება არჩიეს ამ პროტესტის, იმის გამო რომ მოსახლეობა სავსები თუ გულებელ ყოფილად იგზნო თავი გადმონაცხლება თბილისში იმისთვისაც, რომ მეტი ყურადღება მიეკუთვნათ თუნდაც მედია საშუალებებიდან და სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან. რაც შეეხება ამ პარალელს ასე თქვა ნამახვანთან, ნამახვანშიც ცხადია, რომ ხელისუფლება არ ჩნდება ესეთი ტიპის კონფრონტაციის დროს და ის საუბრობს იმაზე, რომ კომპანიას შეუძლია გააკეთოს ყველანაირი ტიპის განმარტება და კომპანიას შეუძლია
შეუთანხმდეს მოსახლეობას და რომ ეს არის ხოლმე რთული კომუნიკაციის თუ კომუნიკაციის შეცდომებთან დაკავშირებული საკითხი. აქაც შუქროთის შემთხვევაში საუბარი იყო მხოლოდ იმაზე, რომ ეს კომპანიის მესიჯებში იყო ასე, რომ კომპანიას შეეძლო მოლაპარაკების წარმოება დამატებითი არგუმენტით. ჭიათურის შემთხვევაში ის იყო, რომ ჭიათურაში დანიშნულია სახელმწიფო მმართველი და ეს ადამიანი ასევე წარმოსდგებოდა ხოლმე როგორც სახელმწიფოს ხელი, ასე ვთქვათ, რეგიონში და რეალური საზედამხედველო ორგანოების პასუხისმგებლობას ესეც აქრობს, ასე ვთქვათ, ამ ადამიანის ესეთი საუბარი, რომ მას შეუძლია წარმოადგინოს სახელმწიფო ჭიათურაში და მისი მედიაციით უნდა იმართებოდეს თითქოს დიახთატული. ერთ-ერთ საკითხი კიდე რაც არ გვინდა რომ გამოგვჩეს, თქვენ და საუბრზე, ეს დამოხვანის პროტესტი, თქვა მარიამმა დაიწყო ამის შესახებ საუბარი. მოდი განვაგრძო და თქვა ის, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სოციალური პროტესტი, ხო, რაც ბოლო პერიოდში გვახსოვს და ჩვენ მოვისმინეთ, ხო, ამ დღეებში, ამ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის განცხადება და მან თქვა ასე კონკრეტულად, რომ ეს პროექტი, დამოხვანის პროექტი, მას მემკვიდრეობით ერგო და ის ყველაფერს შეეცდება, რომ არსებული პუნქტები, რომელიც არის, თქვა, შეუსაბამო, არსებული რეალობის და რასაც ადამიანები აპროტესტებენ, ამ ფორმით არ გაგრძელდება ამ მშენებლობა. თუმცა რას ვხედავთ დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ენკა კვლავ აგრძელებს ამ მშენებლობას. ჩვენ ვხედავთ, თუ როგორ შედიოდნენ დღეს დატვირთული, თქვათ, სატვირთოები შექონდათ პროდუქტი, მუშებისთვის შექონდათ, თქვათ, შესაბამისი საწვავი, რასაც აღუდგნენ წინ აქტივისტები. რა მაინტერესებს ახლა ამ საკითხთან დაკავშირებით? თქვათ, ერთი არის განცხადება, რომელსაც ამ შემთხვევაში ძალიან მაღალი ლეგიტიმაციის მქონე საჯარო პირი აკეთებს, ხო? მეორე, რასაც ჩვენ ხედავთ, უშუალოდ კომპანიის პასუხს, ხო? რა პასუხი მოყვება? რამდენად სარწმუნოა, სწორედ ეს დაპირებები? აი, ეს კითხვა მექნება მე თქვენთვის და იქნება თუ არა სამომავლოდ გათვალისწინებული იმ ადამიანების პროტესტი, იმ ადამიანების დამოკიდებულება, რაც დამოხვან ჰესის გარშემო არსებობს. თან არ დაგვაუწყდეს, ძალიან მალე უკვე თვითმართველობის არჩევნებია და საინტერესოა თქვა ეს ნაბიჯები რას მეტყოლებს ხელისუფლების მხრიდან. დიახ, აქ აშკარა იყო, რომ ხელისუფლებამ დაიწყო საუბარი იმაზე, თითქოს კომპანიას წამოიყვანა გარკვეული ტიპის დათმობებზე, მაგრამ იქვე ცხადი გახდა, რომ ეს დათმობა არ შეეხებოდა მშენებლობის საკითხს, კონტრაქტის საკითხს, ფუნდამენტურ საკითხებს, რასაც არის მთავარი მოთხოვნები. გაკეთდა პოპულისტური მინიშნება, ასე ვთქვათ, ისე მიწის საკითხზე, აღნაგობით გადაცემაზე ამ მიწებისა, მაგრამ მაყურებელს უნდა გავახსენოთ, რომ მთავარი მოთხოვნა, რაც დღეს დღის წესრიგში დგას, ეს არის მშენებლობის შეჩერება მანამ, სანამ პროექტი გადახედვის ფაზაშია, პროექტი შეფასების ფაზაშია ენერგოთანამეგობრობის მხრიდან. პროექტზე ვსაუბრობთ, რომ უნდა იმართებოდეს მედიაცია და მოლაპარაკება მხარეებს შორის. ყველაფერი ეს იგნორირებული ისე რჩება ხელისუფლების მხრიდან და გრძელდება ხეობაში შეუქმნელი ზიანის მიყენება ტერიტორიაზე, ხო? ამიტომ ძალიან რთული იქნებოდა ეხა საუბარი იმაზე, რომ რაიმე გათმობას და კომპრომისს აქვს ადგილი. მით უმეტეს იცით, რომ დაახლოებით 2 დღის წინ გავასაჯაროვეთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ კომპანია ENCAS სრულყოფილი დოკუმენტაციის არ წარმოდგენის გამო გადაწყვიტა სახელმწიფომ გადაეფარა ეს ამბავი და ეგრეთ წოდებული მორატორიუმი კაშხლის მშენებლობაზე, იმიტომ გამოაცხადა, რომ პირიქით შეუსრულებელი ვალდებულებები დაეფარა ENCAS-ი. ამიტომ ამ ცხად მაგალითებს, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს მხრიდან ლოიალობის ENCAS მიმართ, სახელმწიფოს მიერ მხარდაჭერის ამ პროექტის მიმართ ვერაფერი ვერ შეცვლის დღეს ესეთი განცხადებებიდან. დიახ, მადლობა თათული, რომ გადაცემა ჰეშტეგში ჩვენთან ერთად საუბრობდით ამ თემებზე. თათული ჭუბაბრია სოციალური სამართლიანობის ცენტრის სოციალური პროგრამის დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა.